Çünkü kırk kırkınız tavroba, dam kederoba. Merkma dalosuz mrevli, amat adrisa, da suliyat sakar kılosi muvatze. Merkma dalosuz kıla, iş adamı yani vinçüns kırk anlaşit soros. Merkma di develiç da, ara merkma di develiç. Kartveliç da, ara kartveliç. Teriç da, muvares. Merkma dalosuz çünkü emigrant evin, vinç sakar kılos sazbrev garet, şromabel. Muhça uçlayat da ertiyor kapik sakzamniyan ocak hepsi. Mertma gazli eros matiz kovreva. Mertma taglos ot vinç miyge ziyareva da vinç harbiyge ziyareva. Mertma çöni katalikos patriyarki gazli eros. Svinda sinodi öyle çöni delpavari gazli eros. Öyle mozvare vinç res sirva agasurla da vinç veragasurla. Çöni çigris kitmelevi çöni kaloblevi. Da rahatla onda adamiyene bir omlevic res zaliyan undo da cirvaze vosla magram ver movidine ne bit orok saprobile şey arayan sneule başı arayan an ubralot arab sartmulo eva imis aro movidine tazarşi da madloba gada ufadon merci imis pisrom dila gautendat da sağamo daugamdebat vetma dalosos çöni abituriyentebe uaklovesh kanshi mati kanaçeni gamokvetdeba და რაც მათ ისრომეს ის იქნება დადებული. გმერთმა დალოსოს ჩვენი შვილები, ვინც აპირებენ საქართველოს საზღვრებს გარეთ წასვლას და სოდნის გაღრმავებას, ეს ძალიან კარგია. და დაგვიბრუნდებიან შემდგომში განათლებულები და იმ განათლებას, რომელსაც უცხო ქვეყნებში მიიღებენ, ჩვენი ქვეყნის აღმავლობას მოახმარებენ. შეგვეწიოს ექვსი მსოფლიო კრების მამების შრომა, მათი ლოცვა, თქვენი პროსარწმუნოების სიმბოლო, წამსი და თითქმის ყველა დოგმატი მათი შრომით, მათი ოფლით, მათი უდუნებით არის, ასე თქვა, დადგენილი. ჩვენ დოგმატებს არ ვიგონებთ, ამ მამება არსებულ საუკუნეებში, გარკვეულ მწალებლებთან შეერთინებაში, მოგეხსენებათ, რომ ყველა ძირითადი მწალებლობა იყო მიმართული იესო ქრისტეს ღვთაებრივი ბუნების წინააღმდეგ, აი ამ მამებმა მოიძიეს წმინდა წერილში სათანადო შესაბამისი მუხლები და ის მუხლები, იმ მუხლები დადგინდა, რომ იესო ქრისტე არის ჭეშმარიტი ღმერთი და თუ შენ იესო ქრისტე არ აღწამს როგორც ჭეშმარიტი ღმერთი, მაშინ შენ მუსლიმანი ხარ, შენ იეჰოვას მოწმე ხარ, შენ პროტესტანტი ხარ და არანაირი ძალა შენ საზრუნოებას არ ექნება. შეგვეციოს დიდმოწამე ანტიოქიელი მარინე, ყველა მარინეს მინდა მიულოცოდა, ყველა ქალბატონს ანტიოქიაში მოღვაწე მეოთხე საუკუნეში 15 წლის ულამაზესი გოგონა, რომელიც ჯერ მონათლულიც კი არ იყო, ერთ დიდებულს მოეწონა ცოლად და მან უთხრა, რომ მე დაწინდული ვარ იესო ქრისტეზე, ყველა ჩვენთაგანი დაწინდული დანიშნულები ვარ ეკლესიის წევრები ქრისტეზე და როგორც წმინდა გიორგი, როგორც თეკლა ქართულ მოწამემ, როგორც ეკატერინე და ყველა დიდმა წმინდანმა, მანაც ახოვანებით იმართვილა და გახდა ღირსი ზეციურ იერუსალიმში დამკვიდრებისა. და ჩვენ თანამედროვე ქრისტიანებს ის დაგვრჩენია, რომ კვირას წირვაზე რომ მოვდივართ, გავიგოთ კარგად ვისი ხსენება, რატომ არის ეს ადამიანი წმინდანად შერაცხული და რომ ჩვენში გაგვივდეს ღვთის შიში, ღვთის სიყვარული და ღვთისადმი სწორი დამოკიდებულება. დღეს ზუსტად მინდა გესაუბროთ ღვთის შიშზე. აი თანამედროვე პროტესტანტებს უსმენ ხოლმე და ამბობენ ისიც, რომ არსად არ წერია ბიბლიაში, რომ ადამიანს ღვთის შიში უნდა ჰქონდეს. მათ წაკითხული კარგად არ აქვთ წმინდა წერილი, თორე ამას არ იპოვნენ. მათ რო კითხო, რომ პრეტენზია აქვთ იმაზე, რომ მარტო სოლა სკრიპტურა ლათინურა, მარტო წმინდა წერილი, მეტი არაფერი. და ამ დროს წმინდა წერილში ძვერაქმაში გარკვეული წერია, რომ გასამამი სიმდიდისა შიში უფლისა აქვს. გარკვეული წერია, რომ ისე იგი მთავარი სიმძლე
არისი ისრომ შენ ხარ ღვთის მოშიში ადამიანი. ჩვენ ხელისუფლება, რომელსაც ჩვენ ლოცვებში ვიხსენიებ და თუ არ ვიხსენიებ, აუცილებლად დაიწყეთ ხელისუფლების ოცნება. უნდა მიიღოს შესაბამისი კანონები, რომ ჩვენ ყოველწელს არ მომიწიოს ზნედაცემული ადამიანების პრაიდობის აკრძალვა. Da Amerikis da sva didi ქვეყნების ელჩება ბრბო არ გვიწოდონ ჩვენ. Საქართველოს მოსახლეობის 90% უარყოფს LGBT-ს და ზნედაცემული ადამიანების პრაიდებს და მათ მიტინგებს. Da ჩვენ, რა თქმა უნდა, არ ამზალადობრივი გზით, არამედ ფიდობიანი სულებით კრძალავთ ყოველგვარ პროპაგანდას ზნედაცემული ცხოვრების და ადამიანების. Da zustat ჩვენმა ხელისუფლებამ უნდა მიიღოს კანონები არა მარტო ცხოველებზე, აი ცხოველებზე მიიღეს ისე უყარ ცხოველები, რომ ცხოველებზე მიიღეს კანონი, რომ ძაღლი პირბადის გარეშე არ უნდა გავიდეს ქუჩაში. რა თქმა უნდა, მაგრამ ცხოველების მსგავსი ადამიანები, ეგრეთ წოდებული მწიგნობრები, რომ პერმანენტულად ჩვენი ქვეყნის მეფეებს ლანძღავენ. ეხა თამარის ლანძღვაზე გადავიდნენ, გადავიდა, არ ვახსენებ თქვენ კარგად იქით ვინც არის, გიორგი ბრწყინვალე, ერეკლე მეორე, დავით აღმაშენებელი, უკვე აღარ დაგვიტოვა. ჩვენ ამაზე დიდი ხალხი არ აქვს. ჩემოდი ფასები. თამარზე და დავითზე დიდი არ აქვს. და თუ შენ ადამიანი, რომელიც ჩვენ შვილებს ასწავლი ფილოლოგიას, აი ამას იქადაგებ, ეს უკვე ძალიან საშიში მდგომარეობა. რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა არ დავიწყებ ქვების როლას და ლაკე კვერცხების როლას, მაგრამ ჩვენმა ხელისუფლებამ აუცილებლად, თუ ის ჩვენი არჩეულები არიან და ჩვენ ინტერესებს ატარებენ, უნდა მიიღონ კანონი რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფის შესახებ. ჩემთვის დავით აღმაშენებელი და თამარი არის ყველაფერი. ჩემი წარსული, არწყო და მომავალი აშენებული არის ამაზე. და თუ თამარი არ იყო კარგი მეფე და თუ გიორგი ბრწყინვალე არ იყო, მაშინ რატო უწოდეს აღმაშენებელი, რატო უწოდეს ქალს მეფე? მსგავსი მეფე მსოფლიოს არ აყავს, რომ ქალი დედოფალია მოგეხსენა, მაგრამ ჩვენ მეფე გვყავდა. შეიძლება შემოგვიფასებო ასეთი რამე? მეფის ხაოსანი ხო აი ამ დიდ ადამიანებს მიეძღვნა, ჭეშმარიტ სიყვარულს, ჭეშმარიტ მეფობას. ეხლა ალბათ რუსთაველზე გადავლენ ალბათ და მერე უფრო დაბლა-დაბლა წამოვლენ. ასე რომ ეს ყველაფერი არის იმისი ბრალი, რომ ღვთის მოშიშება არ არის ჩვენში. ამ ადამიანებმა ორი წიგნიც აიკითხეს და გონია, რომ განათლებულები არიან. არა, მათ გარკვეული ცოდნა შეიძლება, მაგრამ განათლება ძალიან შორს არის მათგან. განათლება ხდება იესო ქრისტესთან ზიარებით. ყველა ჩვენთაგანს დაახლოებით გვაქვს 5 ლიტრი სისხლი. და ეს 5 ლიტრი სისხლი ზიარების დროს, როცა ჩვენ ვეზიარებით, ერთი წვეთი იესო ქრისტეს სისხლი კეთილშობილდება და ჩვენ უკეთესები ვხდებით და ჩვენში იმდენი ბოროტება აღარ არის, რამდენიც იყო ზიარება. ჩვენში ღვთის მოშიშება შემოდის, სიმდაბლე შემოდის, ღვთის მოშიშება შემოდის. მე წირვის მერე ნაზიარები რომ დავალ აქედან, აღარ უნდა განვიკითხო არა, აღარ უნდა ვიჩუბო, აღარ უნდა ვილაპარაკო ცუდი, არ უნდა ვიბილსიტყვაო. აი როგორ მიხვდებით თქვენ მართლა ეზიარე თუ არა, მართლა ღვთისმოშიში ხარ თუ არა? თუ შენ წირვის მერე, ლოცვის მერე ძალიან მარტივად იგინები, ძალიან მარტივად ჩხუბო ფიცხეულები და განიკითხავ, არა, თავსი ტყუებ გულად, შენ არა ხარ, შენში ქრისტესული არ ცხოვრობს. ეს როგორ უნდა გავიგოთ? პავლე მოციქული ამბობს რომაელთა მიმართ ეპისტოლაში, რომ თუ თქვენში არ ცხოვრობს ქრისტესული და თქვენში ქრისტე არ ცხოვრობს, თქვენ ძალიან მარტივად ჩადიხართ ცოდვასო. და ვისი ცხოვრობსო ქრისტეს სული, ანუ სული წმინდა, ის ვისი სხეული მკვდარია ცოდვისთვის. ნახეთ რა კარგი სიტყვებია. მაგრამ თუ შენ ძალიან მარტივად განეკითხავ ყველას, ესე იგი შენში ღვთისმოშიშება არ არის. ილიკოს უხიშვილმა, პატარა, ცირე ილიკოს უხიშვილმა ისეთი კარგი სიტყვები თქვა, ძალიან მომეწონა რა. ოღონდ ვიწრო გაგებითა თქვა ძალიან. ქართველი კაცი როცა ცეკვავსო და როცა მღერისო და წერსო, ლექსო ან რამესო, ის ბუნებრივ მდგომარეობაშია. ნახეთ რა კარგი მიგნება არის. მაგრამ რა საწოდავები ვართ, რომ მარტო წერის და კითხვის დროს და მარტო ცეკვა თამაშის დროს ვართ ბუნებრივ მდგომარეობაში? არა. ოდესაც შენ ლოცულობ,
მაშინ ნახარ შენ გუნებრივ მდგომარეობაში. როცა შენ ეზიარები ქრისტეს ის და ხორცს, მაშინ ნახარ გუნებრივ მდგომარეობაში. როცა შენ ფიზიკას, ქიმიას, მათემატიკას სწავლობ კარგად, ღმერთისკენ, მარადისობისკენ მიდიხარ, აი მაშინ ნახარ გუნებრივ მდგომარეობაში. როცა შენ კარგად შეიმეცნებ ყველა დისციპლინას, შრომო, ეხმარები გაჭირვებულს, აი მაშინ ნახარ შენ გუნებრივ მდგომარეობაში, მარტო ცეკვით და სიმღერით ვერ იქნები გუნებრივ მდგომარეობაში. ახლა რო აღარ დაგღალოთ და არ გავაგრძელოთ, მოდი აბა გადავხედოთ ახლა ჩვენში არის თუ არა ფის მოშიშება. ტესტირება გავაკეთოთ, 6 მუხლია. მე მაგალითად ვერცერში ვერ გავიმარჯვე და რო გავესანი ძალიან შენცვა. მაგრამ მოდი აბა თქვენს გადახედეთ ახლა რამდენად არის ჩვენში ფის შიში. პირველი, თუ შენ გარკვეული ზარალი მოგადგა და წუწუნდით შეხვდები ამ ყველაფერს, არ ყოფილა შენში ფრის შიში, აი დაკარგე რაღაც თანხა, მოკლედ რაღაცა მოსავალი არ მოგივიდა, სეტყვა მოვიდა, რაღაც მოკლედ დანაკლისი განიცადე და ჩამოუშვი ცხვირი, ხარ შეწუხებული, ხარ ძალიან დაღონებული, ბუნებრივია იქნები, მაგრამ თუ ძალიან განიცადე ეს ყველაფერი, ფიასკო განიცადე, შენში ფრის შიში არ ყოფილა. იმიტომ რომ უნდა ისოდე, რომ ეს ყველაფერი ზუსტად ფრისგან მოხდა. ძუნწი რო ხარ, მადლიერი რო არ ხარ, ეკლესიაში რო არ დაბიხარ და ღმერთს რო არ ადიდებ, ერთი რამე კიდე არ მინდა გამომჩეს, რომ ჩვენ რატომღაც გონია, რომ მადლობა ღმერთს უნდა გადაუხადო მაშინ, როცა ყველაფერი არის კარგი. არა, გახსოვდეთ, რომ ყველაზე ძალიან როცა გიჭირს, ყველაზე ძალიან რომ რაღაცა პრობლემა შეგეთქვა და ვიღაც ახლობელი გარდაგეცვალა, მაშინაც მადლიერი უნდა იყო ღმერთის და არა მაშინ, როცა ყველაფერი არის კარგად. ანუ ეს პირველი მუხლი, მე მგონი თქვენ გესმობათ და ვფიქრობ, რომ მე აქ ძალიან ჩავიჭერი და ალბათ თქვენს. მეორე არის, ოდესაც ეს უფრო ჩვენ გვეხება სასულიერო პირებს, როცა გაქებენ და გადიდებენ და შენ არიძახი, რომ არა, ნუ მაქებ, კაცო, არა ვარ მე საქებარი კაცო და შენ ისმუშნები და გამწკიდებული თვალებით იღებ ამ ქებას, განსაკუთრებით კაცებო, ჩვენ ხო ძალიან პირმოთნები ვარ სუფრაზე ორი ჭიქის მერე, ვიღაცას რომ სიკეთე გაუკეთე, ან რაღაცა და თამადა და ვიღაც ისეთი ხალხი გაილექსა შენს მიმართ და ერთი წუთი არ შეშმუშნულ ხარ და არ გაწუხებს, ეს ის ამდენი ხალი ტყუის ლაპარაკობს შენზე. ესე იგი შენში ღვთის შიში არ ყოფილა საერთოდ. ნებისმიერ თქვენ თაგას ეხება ეს, როცა გაქებენ და გადიდებენ და თქვენ ეს არ დაწუხებთ არანაირად. მესამე, ოდესაც რაღაცას ამბობენ შენზე, ან შენს ახლობლებზე, მაგრამ შენ სიმართლე იცი და არიზახი და გინდა რომ კაი, აი თქვათ გეუბნებიან, რომ შენი მეუღლე, შენი შვილი რა ყოჩარია, რა კარგია და შენ იცი რომ არ არის ყოჩარი, შენ იცი რომ არ არის ქების გისი, მაგრამ იღებ ამ ტყუილ პარტიოს და ქება დიდებას, ან შენ მოძღვარზე გეუბნებიან, აუ რამაგარი მოძღვარი ყავს, რამაგარი მეუღლე ყავს, არა, არა, ჩემი მოძღვარი ფათ ესეთიც არ არის, ნუ აქებ რა, არ არის საქებარი, საქებარი ღმერთია ხოლმე. შენ რო ღვთის შიში ქონდეს, მიხვდებოდი რომ აქებენ ღმერთს, გეცნობათ ხო? სლავა უკრაინი, გაუმარჯოს უკრაინელებს და უკრაინას, მაგრამ დიდება ღმერთს ეკუთვნის შემოდვიყვასება. ჩვენ უყურეთ იოანეს სახარებაში, როგორ ამბობს ქრისტე, თქვენ ერთმანეთისგან დიდებას იღებთო და ღმერთის დიდება კიდე გავიწყდებათო. როცა ადამიანები ქვეყნებს ადიდებენ, მოძღვარს ადიდებენ, ერთმანეთს ადიდებენ, აქებენ, უკვე იქ ღმერთი დავიწყებულია. ღმერთი კიდევ ასეთ რამეებს მოგეხსენებათ, რომ ნაკლებად პარტიობს, პირდაპირ წერია, რომ ვისაც შენზე მეტად უყვარს ქვეყანა, ცოლი, ქმარი, შვილი, ვიღაცას ადიდებენ და აქებენ და ის კიდე გამოგერებული დღას ესე და იღებს ამ დაუმსახურებულ პატივს, მასში არ არის არანაირი ღვთის შიში. მეოთხე მდგომარეობა, როცა ახლობლებში გინდა რომ ბოლო სიტყვა შენ გათქმევინო, ეს საშინელება არის, შენზე ძალიან დიდი წარმოდგენა გაქვს და აი მოკლედ სახლში, ოჯახში მსჯელობა მიდის რაღაცაზე, ან სამეგობროში რაღაცა პოლემიკა დაიმართა და შენ ესე ბრძნული სახით იმყურები და გინდა რომ ეხლა შენ თქვა ბოლო სიტყვა, რაღაც ხელის ბერილი გამოხვიდე, ესე იგი შენში არ არის ღვთის შიში.
თუ რა თქმა უნდა შეგეკითხები ან უპასუხე, ოღონ წმინდა წერილიდან უპასუხე, ოღონ მეფეების ნათქვამი, კლასიკოსების ნათქვამი, ბრძენი ხალხის მაგალითები მოიყვანე, ოღონ შენ არ მიიჩნიო შენი თავი ბრძედად და არ ელოდებოდე ეხლა. იგივე მე ჩემ თავზე ვიძახი, რაღაცა პოლემიკა თქვა, აი ჩვენმა მამებმა რომ ვითხრა, მამა აბა შენ რა სიტყვი? შეიძლება იმათ არ მითხრა, მაგრამ ვერო ველოდები. რომ მამაო რა სიტყვის, აი თქვა კოვიდზე ჩამოვარდა საუბარი, რაღაც საკითხზე ჩამოვარდა საუბარი და მე გატრუნული ვარ ესე სიამოვნებით, რომ აბა ეხლა ბოლოს სტალინივით როგორ ვიტყვი სიტყვას მე, ხო? ეს უკვე ნიშნავს, რომ შენში არ ყოფილა ღვთის შიში. მეხუთე, თუ ძალიან გინდა ცნობილ ადამიანებთან მეგობრობა. ესე ვიცით, რაღაც დავინახავ და მოდი რა სურათი გადავიღოთ, რა მოდი სელფი გადავიღოთ. შენ ღმერთის შვილი ხარ, შენ ქრისტიანი ხარ. ღმერთზე მეტი ნაცნობი ვინმე გინდა, რომ ყავდე და მასზე ცნობილი ვინმე არის, ეს უკვე შენ დაბალი დონე ხარ. როცა თუ ნათესავია ის შენი რაღაცა დიბატონო, მაგრამ როცა შენ ეს სწრაფი იმას, რომ ვიღაცა სერიალების გმირთან, ვიღაცა მაგალითად დღეს მოიცით ვინ არის აგმირები, შოუს წამყვანთან, რაღაცა კომედი შოუს უნიჭო ვარშავთან გინდა სასწრაფოდ სურათის გადაღება, მერე გამოსდებ შენ სოციალურ სერში და თავი მოგაქვს ამით, შენში არ არის ღვთის შიში. მე მგონი გესურთ ხო რაღაც რაღაცები, შეიძლება მათ შორის მეცავა. ასე რომ იყავით ამაყები, ქრისტეთი, პავლეთი, პეტრეთი, კათალიკოს პატრიარქი, წმინდა სინოდი, თქვენი მოძღვრებით იყავით ამაყი და არა ვიღაცა სოდვილი ადამიანებით, რომლებიც თავისი არასწორი ცხოვრებით და თავისი არასწორი გადაცემებით ხალხში ღვთის მოშიშებას კი არ ნერგავენ, არამედ გარყვნილებას და ისეთი რესპონდენტები მოყავთ, რომლებიც არ გამოირჩევიან მაინც და მაინც ზნეობით. აბა დააკვირდი ესეთ ცნობილ წამყვანებს, მოდის მე მიუყვარიათ მრავალშვილიანი დედები ეთერში, პატიოსანი დედები, კარგი დედები, კარგი მამები, არა ხუთჯერ ვარი გათხოვილი და ეხლა სულ არ აყავთ, მარი ისინი ვიყავთ, რათა იცით, რატო იცით, რომ ეს პროპაგანდა დაინერგოს ჩვენში და მე იტყვი, რომ აი იმას კაცო მესამე ქმარი ყავდა, მეოთხე ცოლი ყავდა, მე რატო არ მომყავდეს? ის ადამიანი წერა რომ აღწენე ფარისეველი, იცის რომ ჩვენში დავით აღმაშენებელს ვერ მოკლავს, თამარს ვერ მოკლავს, გიორგი ბრწყინვალეს ვერ მოკლავს, მაგრამ ის ჩვენ შვილებს ჩააგონებს, რომ ცუდია დავითი, ცუდია თამარი, ცუდია ერეკლე, ცუდია გიორგი, მერე წმინდანებს მიყვებიან. გესმით რა შეასახლე? ანუ მათში ღვთის მოშიშება არ არის და ჩვენში თუ არის, ამას უნდა აღუდგეთ აუცილებლად და ამას უნდა მივხედოთ. და ბოლოს, ეს მეხება მეც, ეს გეხება თქვენ ყველას, თუ ჩვენი სიტყვა არ არის გაგონილი და ამას ახარ გაბრაზებული, ესნობა ხო? აი მე მაგალითად ვიქადაგე და მე კი ვიქადაგე, რატო არ გაიგეს? არავის არ ესმის, სახლში ოჯახის უფროსობას იბრალებ, არავინ არ გიჯერებს და მე ბრაზობ, მე ჩხუბობ, მე ხო ვთქვი კაცო, რატო არ გესმით შენ? ან სამსახურის უფროსი ხარ, რატო იცი? შეკითხო ღვთის მოშიში რო არა ხარ, არ შენ სიტყვას არ აგზალა. თუ შენი ოჯახის წევრები, ჩვენი მრევლი დაინახავს, რომ მამა გიორგი და მამები ღვთის მოშიშები არიან, ისიც ღვთის მოშიში გახდება მერე. ძალიან ბევრი მოძღვარი ამბიონზე გამოვა ყელმოვერებული და სხვა ბლებს აგინებს, ეპისკოპოსებს აგინებს, მთავრობას აგინებს და მერე ის რას იგებს იცი? მისი მრევლიც იგივე საკეთებს მერე. და ის მრევლი იმ მოძღვარს უკვე აპირს აღარ ასებს, აღარ ემორჩილება, და როგორც მისი მოძღვარი სხვას აგინებს და განიკითხავს, ის მრევლიც იგივე საკეთებს მერე ქუჩაში, სახლში და ასე შემდეგ. და ჩვენ რომ მორჩილები არავ, არ ჩვენი შვილები არ არიან ჩვენი მორჩილები, არ ჩვენი ოჯახის წევრები არ არიან მორჩილები, და ჩვენ რომ ღვთის მოშიშები არავარ, არ ჩვენი ოჯახის წევრები არ არის. და მერე ჩვენ ბრაზდები, რამდენჯერ უნდა გითხრა, რამდენჯერ გითხარი, რამდენჯერ უნდა გაგაფრთხილო? ჩვენ სიტყვა ზარა არა, არა, იმიტომ რომ შენ არ ახარ, შენ ხარ კარიკატურა, არა ხარ. ეხლა მე რომ აქედან ასე გეუბნები ღვთის შიში, აქედან ვერც ერთი ვერ ჩავავარე მე, აი ამიტომ გამისტო სურვილი, რომ იგივე გაგიზიარო თქვენ და კარგად დაფიქრდი ჩვენ უკვე ასე ამის მერე, არის თუ არა ჩვენში ღვთის შიში,
არი თუ არა ჩვენ შეთავდაბლობა, არი თუ არა ჩვენ შეიყვანული და რამდენად გვინდა რომ ჩვენ ჩვენი აზრები სხვა ადამიანებს მოვახდიოთ და ასე შემდეგ. მე მგონი რომ თქვენ გესმოთ ეს მდგომარეობა და აწი ამის მერე ჩვენი დარჩენილი ცხოვრება გავატაროთ თვითმოშიშებაში, თავდაბლობაში, უბრალოებაში და სიყვარულში. კიდევ ერთხელ მინდა დაგლოცოთ, კარგი ამბები გაგებოთ თვალედაზე, თქვენ შვილებზე, თქვენ შვილიშვილებზე, თქვენ ოჯახის წევრებზე. მინდა რომ ეს დარჩენილი ზაფხულის ერთი თვეც მშვიდობით დასვენებით გავატაროთ ჩვენი მრევლებიც გასულია, ვინც გახვალთ, მინდა რომ დაგლოცოთ და ძალიან ხოთ რომ ხორციელ დასვენებაში როცა იქნებით, სული არ დაღალოთ, სული არ დატანჯოთ, სულიც დაასვენეთ შემოგვიფასებოთ სოდებისგან. უახლოვეს ტაძარში მიდით და მოძღვარი მოიკითხეთ, აღსარება თქვით და ზიარება მიიღეთ და ნუიქნებით თეთრად შეფერქილი საფლავები. ჩვენ ყველას მეც ტიქაროს მეწამებს, გარედან ყველას რაღაცნაირად სიმპათიით გვეპყრობა ხალხი, მაგრამ ნუიქნებით თეთრად შეფერქილი საფლავები. შიგნიდან ვიყოთ ადამიანები, შიგნიდან ვიყოთ კეთილები, შიგნიდან ვიყოთ თვითმოშიშები და ფარისეულები და წიგნები, წიგნობრები ნუიქნებით, რატო ქრისტე პირდაპირ გვეუბნება რომ მერე მეტყვიანო რომ განაშენი სახელითო არავცი დასარმეთყველებითო, განაშენი სახელითო სასწაულებს არ ვახდენდითო, მაგრამ გეტყვითო რომ წადით ჩემგან მომქმედნო უსჯულოებისან, ანუ უსჯულო ხარ შენ თუ ღვთისისი არა გაქვს, შენ შვილს ეუბნები რომ მორჩილი იყავ შენ ცოლს და ამ დროს შენ შენი მოძღვრის და შენი ღმერთის მორჩილი არა ხარ. ასე რომ აუცილებელია ღვთისმოშიშება, ღვთისმოყვარული და ამერწმდეთ რომ ჩვენი ცხოვრება უკეთესობისკენ შეიძლება. ერთმა დაგლოცოთ, დაგაძლიეროთ, დაგახაროთ ჩვენთან არსებებს.